საგარეო საქმეთა სამინისტრო შეშფოთებას გამოხატავს საღდგომო დღესასწაულების პერიოდში 11 და 12 აპრილს ცხინვალის რეგიონის მიმართულებით საოკუპაციო ხაზზე ეგრეთ წოდებული გადასასვლელების დაკეტვის გამო. განცხადებაში ვკითხულობთ, ცხინვალში რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის მიერ კერძოდ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის გადაწყვეტილებით საოკუპაციო ხაზზე გადაადგილების დაბრკოლება წარმოადგენს არაჰუმანურ ნაბიჯს, რომელიც უხეშად არღვევს თავისუფალი გადაადგილების ფუნდამენტურ უფლებას. განსაკუთრებით შემაშფოთებელია ადმინისტრაციულ საზღვარზე გადაადგილების შეზღუდის დრო. საღდგომო პერიოდში 11 და 12 აპრილს ადგილობრივ მოსახლეობას ექმნება დაბრკოლება ოჯახის წევრებისა და ნათესავების საფლავების მოსანახულებლად. საგულისხმოა, რომ საღდგომო პერიოდში მოსახლეობის მიერ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში თავისუფალი გადაადგილების საკითხი უშედეგოდ იქნა განხილული 25 მარტს ერგნეთის ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების ფარგლებში. საგარეო საქმეთა სამინისტრომ მწუხარებას გამოთქვა საოკუპაციო რეჟიმის მიერ ასეთ ჰუმანიტარულ საკითხზე დაბრკოლების შემოღების გამო და მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას უზრუნველყოს ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვა, ნათქვამია საგარეო უწყების განცხადებაში.